ხო, 5 ნოემბერს გახლავთ სასამართლოს სტომა ჩანიშნული 14 საათზე. ამ სასამართლოს სტომაზე იხილება ჩემი ბრალეულობის საკითხი, კერძოდ თაღლითობის მუხლით ამაქვს მიყენებული მე ბრალი მედება თაღლითობაში. ეს პროცესი ამას ეხება. ცისხლის სამართლის კოლეგია იხილავს. რაც მე ვერ გამოუცხადებ დრობას, იმიტომ ყველამ კარგად იცის, რომ ქვეყანაში სამართლიანობა არ იყო და თავისთავად მოსამართლეების მართულები იყვნენ და ისევის მოსამართლე იხილავენ დღეს ჩემს საქმეს. იცით რა, ხელისუფლებამ გააკეთა თავის დროზე მოწოდება, რომ ხელისუფლების უბრალოდ სახელმწიფო მოხელეებს მიუთითა, რომ მათ მოლაპარაკების გზით იქნება დაეთმოთ პოზიციები და არ გაეწელათ პროცესები და თქვათ გადაეწყვიტათ აი ესეთი საქმეები, რის შედეგადაც ჩვენ მიმართეთ ამ მოწოდების შემდეგ პროკურატურას და პროკურატურამ უარი გვითხრა საკითხის გადაწყვეტაზე და მიგვითითა რომ საქმეს განიხილავდა სასამართლო. რომ თავის დროზე ამ მოსამართლემ მე ახვეთი ღონისძიება შემიცვალა, როცა მქონდა მე შეფარდებული გირაოს სახით ასე ვთქვათ თავისუფლებაზე ყოფნა, მან შემიცვალა შემდეგ პატიმრობით. ჩემი განცხადებების მე გავაკეთე პოლიტიკური განცხადება და მაშინვე შემიცვალა აკვეთი ღონისძიება პატიმრობით. ეს იყო განცხადება იმის შესახებ, რომ საქართველოში ეს მაისში გავაკეთე, რომ საქართველოში იყო ბიზნესზე ტერორი და ხორციელებოდა ბიზნესზე ტერორი და რომ არსებობდნენ რეპრესირებული ადამიანები და რომ ჩემს მიმართაც ხორციელდებოდა ტერორი, ბიზნესზე სახელმწიფო ტერორი. დიახ, ჩემი კომპანიები. ეს ყველაფერი დაყადაღებული ამჟამად არ ფუნქციონირებს და აი ამ უფლებების აღდგენისთვის არის მიმართული ეს ყველაფერი ჩემი მოქმედება. ბატონ ივანიშვილს წინასაარჩევნოთაც ჰქონდა კვეთრად ჩამოყალიბებული მესიჯები, მან ეს ბიზნესმენებთან შეხვედრაზეც გააჟღერა, რომ ის გაათავისუფლებდა ბიზნესს ხელისუფლების წნეხისგან და აღადგენდა სამართლიანობას და ჩვენც იმედით ვართ, რომ მალე აღდგება სამართლიანობა და ჩვენ საშუალება გვექნება აღვადგინოთ სწრაფად ბიზნესი. მიხეილ სააკაშვილის დუბაიში ენერგეტიკოსების ფორუმზე ვიზიტისას მან გააკეთა განცხადება იმის შესახებ, რომ მსოფლიო ბანკის რეიტინგებით საქართველოს გადმოინაცვლა მე-9 ადგილზე და ის ულოცავდა ამით საქართველოს მოსახლეობას ამ წარმატებებს და მათ შორის აღნიშნავდა, რომ ეს მისი მთავრობის დამსახურებაა და მისი ის მემკვიდრეობით ახალმთავრობას უტოვებს კარგ რეპუტაციას. რასაც გამოვეხმაურეთ ჩვენ საინიციატივო უფლებადამცველი ჯგუფი ბიზნესმენები საქართველოში თავისუფალი ბიზნესისათვის და აღნიშნავთ, რომ საქართველოში ხშირი იყო შემთხვევები ბიზნეს ტერორისა, ძალიან ბევრი დაპატიმრებული ბიზნესმენი გახავთ ეხლა ციხეში, ბევრს სასჯელი აქვს მოხდილი, მათ შორის ბევრს წართმული აქვს ქონებები და ეს ყველაფერი ასე ვთქვათ იმ პირობებში, როცა არ არსებობდა სასამართლო და ამ ბიზნესმენებზე ვითარ ხორციელდებოდა ასე ვთქვათ ზეწოლა, ბევრი ბიზნესმენი ამას ვერ ახმაურებდა და თავისთავად საზოგადოებისთვის, როგორც ქართული, ისე მსოფლიო საზოგადოებისთვის ბევრი ესეთი ფაქტი უცნობად რჩებოდა და ამ პირობებში, ასე ვთქვათ, სააკაშვილი და მისი ხელისუფლება ახერხებდა თვითონ ფასადური მიღწევებით შეენიღმა ეს თავის დიქტატორული რეჟიმი და ალბათ ეს
არა, რა თქმა უნდა, თუმცა არსებობს კიდე სხვა რეიტინგიც, რომელზეც არ მსჯელობს ასე ვთქვათ ხელისუფლება, ეს გახლავთ სოფლიო ეკონომიკური ფორუმის რეიტინგი, სადაც საქართველოს 77 ადგილზე გახლავთ ბიზნესის ასე ვთქვათ კეთების თვალსაზრისით. აი ესეთი რეიტინგიც არსებობს, რომელზეც არ უმსჯელია ბატონ სააკაშვილს ესეთი ალტერნატივა. იცით რა, სოფლიო ბანკის რეიტინგები ძირითადად დაფუძნებულია იმ საკანონმდებლო ბაზებზე, უფრო აი ესე ვთქვათ პოლიტიკურ ხასიათს ატარებს გამოკვლევები და ასე ვთქვათ სოფლიო ეკონომიკური ფორუმის რეიტინგები უფრო შედარებით იმ რეალურ ფაქტებს ასახავს და რა ვთქვათ იმ საკანონმდებლო ბაზას.